საღამოში თობის თქვენ უყურებთ თრიალეთის სპეციალურ საინფორმაციო გამოშვებას COVID-19 ინფოს, რომელსაც მე ჟურნალისტი ლადო ბიჭაშვილი წარმოგიდგენთ. საგანგებო მდგომარეობის პირობებში ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობა გორში საზოგადოებამ შეაფასა. თრიალეთის მიერ გორში გამოკითხული მოქალაქეების მოსაზრებები არაერთგვაროვანია. გამოკითხვის შედეგებს ანი ქავთარაძე გაგვაცნობს. Mas შემდეგ რაც საქართველოში ახალი კორონავირუსი გავრცელდა და ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა და უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭომ და ასევე რეგიონებში არსებულმა შტაბებმა ვირუსის პრევენციისათვის გარკვეული ნაბიჯების გადადგმა დაიწყეს. თრიალეთმა გორის ქუჩებში ხალხი გამოკითხა და სთხოვა მათ შეეფასებინათ ხელისუფლების მუშაობა. ცენტრალურ ხელისუფლების მუშაობას მოჰყვა როგორც უარყოფითი, ასევე დადებითი შეფასებები. Mă momțos, ramnes, salevian, șromoven, ramneni, ciamoiuanes, ramhela, tanhaci de vaciuni, movulațata, isis patronova, sacovi, momitanes, martalie, magram, rață, ufloc, ce haime, țilis de audivar, ehla, isul din zemi audivar, samele, se vihla, ho, vihlața, șei leva, tu in șei leva, sacovi, movitanen, samele, roșevo, mațodonis, ho, șei leva. Termușa, uzgar, materialați. Ar mușaub, cargat helisuflet. Cargat ruar mușaub, deci ai pirba de evitar vivi. Ce să zic, cargat mușaub, scho? Tanar ce să mă aligui, ce ne simt. Trialetmă mocala că e bia se vega moc, itra și de cart și atkilo privi helisuflet, bis mușaub, stenda, ca și rebit, magram rogorț, ca moc, itra mațcui cena, a se zuga doba și șei nici neba informații, snak lebo barat salbat, helisuflet, bis mir, media stand contact, snak lebo bitaris ca moțouli. Aveți! Mă regioni din Amar, dar era persoană care trăia în aer, dar mare băciune era cu care în aer isa, dar alți. Rugoși eu apasot. Mai mi-a avergit, uite, alți. Era persoană. Ele suflebi sunt și obas va pase. Magram. Cam un acelisi eroes. Marto Helebiro va tojaș. De ce n-a? Tamele obzeram de ce dau reche. Scotașoris cam că eu și în ce mi-a pasuha. Mușacma. Magram aravina cu auso. Tut vili și un dat, Marto Helebs, Mihedota, patronova, ce-ți hot mahalhi vart. La ce heba, adgilo privi Helebsuple, bismușa, bastundat, scoris, meris, an guvernatoris, mușa, bastundat, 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 Ola ojachișul, ce tare mă gai mete, vii atroșei de vodă, ce tare gata, dachmare vodă, pensionerebs, oblebs. Cârgi rogor tu câte cât trebuie. Mirvitri gata. Asebe aghnișnavi masătrom goris municipalitatea Smeriam daitzgo usaxro darcheneli ojachebi sakove producte bit. A dachmare ba amasten da kavshire bit realitis jurnaliste bit riskan molobashi utstilobdit komentari sakhit mogvepovebina informatsia. Adgilobrivi meriiskan tumtsa rogor tsaghmochda meris tanamshromlebma jurnalistebisatvis riskan molobashi ver moitsales da lado shen shestavazeb maqurebels informatsias tu rogor da rasakhit sheuzliat miigon dachmareba. Tiahani Goris municipalitetis meriam gamartive bulișes că duis pormit, asormut statia ta silaris gire bule bisacue bi producte bi da higieni sașoale bebi șeidzina, musahle obistuis rogorț meria și ați hadeben, dahmare bas, hola iso jahimi reps, în ce musaulis gareșe dar ce da dahmare bis misahe bat unda mi marton, meria san mat administrațiul erteul și meris armomat geleps, asormut statia ta silaris hălșe crule ba meriam șepăsulat, ezgau porma producte pșorisaris, samia ta kilogrami macaroni, vermișeli, brinji, șuris, panteli da, șakari, aseve, ecusiatasi litri zeti da, octatiatasi cali, kwerțhi, aseve producte bișamonatuali, grzeldeba, aseve rogorț, meris armomatgele bisia, amitom, quella sveruats hadept, kidevert helget huitrom, dahmare bis, mihebis, tu smimartet, tkuns administrațiul erteul și meris armomatgele bsta, imșet hoaștu problema gekneba, daguikau șerdit chuen. Sa informațiile gămoșoabă s-au agzelat, turogorți xoro bengam copxastan de bare soplis mosacle oba cu canașii gămoțcă de bulișa gânge bomb gomare obisă dar se bulișe zgudve bispiro bepșe. Im soplis mosacle oba s-a dat art sursat isma gazie bia da art saptia ke bishorena bicica șuli mogi cobat de detalips. Ahla mini tractore bisa ukete so sașuale baga de adgile bistuis.
იმისთვის რომ მეზობელი სოფლიდან საკვები პროდუქტები, ფქვილი, ზეთი ან თუნდაც პირველადი მოხმარების ნივთები სახლში მიიტანონ. Ეს საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფელი ერგნეთია. Ადგილობრივები გვიყვებიან რომ მათ სოფელში არც სურსათის მაღაზია და არც აფთიაქი არ არის. Მედიკამენტების შესაძენად კი მუნიციპალურ ცენტრში უწევთ ჩასვლა. Ახლა კი ესეც შეუძლებელია ქვეყანაში გამოცხადებულ საგანგებო მდგომარეობისა და არსებული შეზღუდვების პირობებში. Golosi, tu ai avut și mama, ma canis se uizgude, s-a salvat amostul la abalgaloid. Aba e clar, rogor, e dulop, ras. Și mă ce nu-i oțel, sunt alga se vede, ai sufelie. Dacă mă rog, ci deba. Dacă mă rog, e tot, da. Ma da muzeios. Ma ca e pe dealul și mama, tu s-a dat. Tu i-au de bani. Apoi, tu i-au de bani. Ia. Ramdeni suli scorp, să ramdeni comlia sopelși. Nu e tot orasul, comlia zic. Tot orasul. Ce bătă, noi era obis paralel urat, șegavate, comnalul gada să hadeb zedați, să heli supleba. Ai rom gândit că tu i s-ar gheblete electroenergii, șegavate, tigive. Araperi, arari, mato, tizni, higadau, divat, pehit. Când mori ot, cum e care? Transporti arare. Anu producte pe schidul optase. Producte pe schidul optase, ce? Dam de ni kilometri a meozobel soplam de. Irzni sam de. Un alba totchi, da, chlubici. Pot să mă ajut că vedea diodin, mașin ki. Mașin mi diodit. Mă ajut ki, o conda. E că visați mancana arac. Visați mancana gafo, mancait mi diodă, da, ai eclarat sau șezgudulia tuita? Eclarat șezgudulia lua genetul ia vara gura naert. Pechis milioane de motivat. Han tractori, han visat trangel ca gas mașinki. Ai gui aptia ki? Ai aptia ki am? Tiznici, trioși, ki aș. Ramdeni comlit scorop, san ramdeni suli am sopelși rom guitrat. Teli sopeli aca e, la acolo, pe ce vergi tu eram de nieri. Sopeli și o să vă anu am șezul, să gange bom, cum are obistro, sopeli și da brunda, halhi. Ti era o iehlo, hai la acolo, mi-a rugat la naiat. Ergăneci îmi ცხოვრები ოლიაკ ასრაძე გვიყვება რომ მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილების აკრძალვამ უფრო მეტი პრობლემები შეუქმნა. Რადგან პროდუქტებისა და მედიკამენტების შეძენას ვეღარ ახერხებს, იგი ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარების თხოვნით მიმართავს. Რო თქვა რომ ან აფთიაგი ან მაღაზი არის ამ სოფელში არა, თითქოს ჩვენ მიყვეთ რა ვიციე, არ მეკუთვნოდეთ საერთოდ საქართველოს მაცხოვრებლებს, ამ ეს სოფლის ხალხი ძირითადად. Arabin araprit uradgheba sarguakcheps araprita iseti uquradgheba tavarts ro meti ar sheile tu bisme shemuak kholme da ragatsa produkti uqidulobt kholme magram vi shemuaba ro aravis ar ushveben vin unda shemovides chven ro esat ver gavdivat khatsqebi ro gorga shemovlen akha გეუბნევიან 3000 ლარით თუ ფულით დაგაჯარიმებთ, დაგაჯარიმებთ და საერთოდ ამ სოფელში 3000-ები საერთოდ დაჩაგრული სოფელია ყევეს. სახლისთვის პატრულები ის კარებები ჯერაცაც ჩამომიბია და შენ რო დამაჯარიმო ვიღაცა ხარ, მე რითი შემიძლია რომ გადავიხადო ეს. ესეც ხომა გაითვალისწინოს ხალხმა არა. მარტო ერთ რამეში რო გჭირდება ხალხის თავი და შენ საქმეს იკეცებ ვიღაცა ხარ, ეს არ არის მართებული საერთოდ და არ არის კარგი რო. Ერგნეთელების პრობლემებთან დაკავშირებით გორის მერიას მიმართეთ, სადაც სიტყვიერი კომენტარი ჩემოიფარგლნენ და განაცხადეს, რომ იმისთვის, რომ მოსახლეობამ საჭიროების შემთხვევაში სპეციალური საშვითი სარგებლოს მერიას უნდა მიმართოს. Საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფლებში განსაკუთრებით რთული მდგომარეობაა, განსაკუთრებით იმ სოფლებში, სადაც შეზღუდვების ფონზე მაშინ, როდესაც მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება შეზღუდულია, არც აფთიაქებია და არც სასურსათო მაღაზიები. Სწორედ ამ პრობლემებზე ვისაუბრებ ჩვენ ჩაგვერთვება ერგნეთში მცხოვრები ლიკა კასრაძე. საღამო მშვიდობის ლიკა, მადლობა რომ გვერთვებით. Როგორ ცხოვრობთ საგანგებო მდგომარეობის პირობებში?
საგანგებო მდგომარეობის პირობები, რა თქმა უნდა, ჩვენი სოფლისთვისაც, ნუ, სიახლეა, რა თქმა უნდა, და პრობლემა აღმოჩნდა. რეალურად სურათი ესეთია, რომ ხალხს უჭირს გადაადგილება, ნუ, გასაგებია, რომ შექმნილი მდგომარეობა არის ესეთი ზოგადად ქვეყანაში. Თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ სოფელში არა თუნდაც სასურსათო მაღაზია, არ არის აფთიაქი, აქედან გამომდინარე ეს უფრო მწვავე პრობლემებს ქმნის ადგილობრივი მოსახლეობისთვის. Თქვენ სოფელში არ არის სასურსათო მაღაზია და აფთიაქი და როგორ ახერხებთ პირველადი მოხმარების, ნივთების და სურსათის ან მედიკამენტების შეძენას? Პირველადი მოხმარების ნივთები შეძენას ვახერხებთ მაშინ, როდესაც ეს ხდება კანონის ფარგლებში, როდესაც შესაძლებელია გადაადგილება, დაშვებულია ქვეყნის მასშტაბით, აი მხოლოდ ამ პერიოდში ვახერხებთ ჩვენ გადაადგილებას და ამ ნივთების მომარაგებას. სხვა შემთხვევაში ნუ, ყველამ ვიცით, რომ არის ცხელი ხაზი და ამ ცხელი ხაზიდან გამომდინარე ვცდილობთ, რომ დავრეკოთ, რაღაც საშუი ავიღოთ, იმასთან დაკავშირებთ, რომ გადავიდეთ თუნდაც უახლოეს მაღაზიამდე, უახლოეს სასურსათო მაღაზია, ან თუნდაც აფთიაქი, ან თუნდაც რამე საჭირო ნივთებისთვის. თუმცა აი რთულია ამ პერიოდში, განსაკუთრებით დღევანდელი მოცემულობით ესეთია, რომ აი ვერ ვახერხებთ ვერანაირად, ვერც ცხელ ხაზზე ვერ ვუკავშირდებით, იმიტომ რომ ნუ გასაგებია და ტვირთულია ალბათ და აქედან გამომდინარე, თუმცა აი მაინც პრობლემა რჩება რა, ანუ სახში ვართ ესე რომ ვთქვათ გამოკეტილები და ვემორჩილები, რა თქმა უნდა, კანონს. Თუ შეგეხოთ მთავრობის დაწესებული შეღავათები კომუნალურ გადასახადებზე. Რაც შეეხება კომუნალურებს, შეგვეხო, რა თქმა უნდა, ჩვენც მოგვიდა ტექსტური შეტყობინება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩამოგვეჭრებოდა და დაფინანსებული იქნებოდა სახელმწიფოს მიერ და რა თქმა უნდა, ესეც ძალიან კარგი შეღავათია ამ პირობებში და აი ეხლა მით უმეტეს გლეხისთვის ვფიქრობ, რომ ნამდვილად გამოადგება თითოეულ ოჯახს. Როგორ შეაფასებდით ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობა საგანგებო მდგომარეობის პირობებში? Ეცით რა, მე ვერ ვხედავ ყოველ შემთხვევაში აი ესეთ მკვეთრ რაღაცა ისეთ ნაბიჯებს, რაც შეიძლება ვთქვა ადგილობრივ ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი. Ანუ ვერ ვხედავ თუნდაც მოვიდნენ და რაღაც იკითხონ არსებული პრობლემა, ნუ არ ვიცი რამდენად ევალებათ ამ პირობებში მათ ეს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს ესე ვთქვათ რაღაცნაირად მოგვარებული და ვინმე მაინც უნდა იყოს კონტაქტზე გამოსული, რომ იკითხოს არსებული პრობლემა, ან რით შეიძლება რომ ეს პრობლემა მოგვარდეს, თუნდაც ის რომ ვერ მივდივართ გვერდზე სოფელში, რადგან დაშორებულია ორი სოფლის გავლა, მაინც გიწევს ადამიანს ფეხით, რომ მიხვიდე უახლოეს სასურსათო მაღაზიამდე ან აფთიაქამდე. რა სთხოვდით ხელისუფლებას რომელი პრობლემების მოგვარებას? Ამ პირობებში მე ვფიქრობ, რომ ისევ ეს პრობლემა არის ჩვენთვისაც აუცილებელი, რომ თუნდაც მივიდეთ, გადავიდეთ და ის ელემენტარული წამალი, ან ზეთი, შაქარი, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, ხომ გადავიდეთ და ვიყიდოთ. Ну, ვერ ვახერხებთ გასვლას რა და ალბათ ამის მოგვარებას, რომ დაგვრთონ ნება. Მით უმეტეს სოფელი ერგნეთი არის ეგრეთ წოდებული საზღვრისპირა სოფელი და ეს ვფიქრობ, რომ მეტად ყურადღებას მოითხოვს საქაური ხალხი, რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან, რომ ვერანაირად ვერ ვახერხებთ რაღაცების მომარაგებას. Ну, ამისთვისაც ვერა, ესე რომ ვთქვათ, რაღაც ვაკუუმში ვართ და ვერ ვახერხებთ ვერსად ვერაფერს. Თუნდაც ყიდვას ან გასვლას, ძალიან შორს არის უახლოესი მაღაზია და ისევ ესაა რა პრობლემა, ძირითადი ესაა. ისევ ეს რჩება პრობლემად. Დიდი მადლობა, ეს იყო ლიკა კასრაძე, რომელიც ერგნეთიდან გვერთვებოდა და COVID-19 ინფოს ვაგრძელებთ უკვე თბილისის სტუდია შემოგვერთდება და ჩვენ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით კვლავ და შევაფასებთ ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობას. ოთხმოცდაჩვიდმეტი მომხრე 10 წინააღმდეგი პარლამენტმა მხარი დაუჭირა საგანგებო მდგომარეობის 22 მაისამდე გახანგრძლივებას. ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა 21 მარტს გამოცხადდა. ამავე ვადით გაგრძელდა პრეზიდენტის გამოცემული დეკრეტი, რომელიც საგანგებო მდგომარეობისას მოქმედებს. გადაწყვეტილებას ოპოზიციის წარმომადგენლებმა მხარი არ დაუჭირეს. პარლამენტის ბიუროს ხდომაზე მათ ანტიკრიზისული გეგმის წარმოდგენა მოითხოვეს, თუმცა მთავრობა ამ გეგმის წარდგენას საგანგებო მდგომარეობის გაგრძელების შემდეგ 24 აპრილს გეგმავს. ოპოზიციის უკმაყოფილება
ხდება პარლამენტში პრემიერ-მინისტრის არ გამოცხადებამაც გამოიწვია. გამოვეცი ბრძანება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შესახებ. ბრძანების თანახმად საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ვადა გაგრძელდება 2020 წლის 22 მაისის ჩათვლით. ამავე ვადით გაგრძელდება არსებული დეკრეტის მოქმედება, რომელიც და ამას ხაზს უსვამ, არ ითვალისწინებს დამატებით შეზღუდვებს. საქართველოში კორონავირუსით მეხუთე პაციენტი გარდაიცვალა. გარდაცვლილი 68 წლის მამაკაცია, რომელიც პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში ორი კვირის წინ სუნთქვის მწვავე უკმარისობით შეიყვანეს. გარდაიცვალა ერთი პაციენტი 68 წლის ბოლნისის კლასტერიდან მამაკაცი, რომელიც ჩვენთან აპარატულ სუნთქვაზეა უკვე კარგა ხანია. სიკვდილის უშუალო მიზეზი იყო ფილტვის არტერიის თრომბოემბოლია. აი ეს ახალ გართულება ახასიათებს ძირითადად ამ ვირუს კორონავირუს. 22 აპრილის 17 საათის მონაცემებით COVID-19-ით ინფიცირებულთა რიცხვი 411-მდე გაიზარდა, მათგან გამოჯამრთელებულია 98 და გარდაცვლილია 5 ადამიანი. სამშობლოში მოქალაქეთა ეტაპობრივად დასაბრუნებლად კიდევ 3 ჩარტერული რეისი შესრულდება 5 მაისს ათენიდან, 7 მაისს ამსტერდამიდან და 9 მაისს ბერლინიდან. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ავტომობილით გადაადგილების შეზღუდვა 27 აპრილამდე გაგრძელდება, თუმცა რეგიონებსა და მუნიციპალიტეტებში სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის მოქალაქეებს გარკვეულ საათებში ავტომობილით გადაადგილების საშუალება ექნებათ. ეს შეზღუდვა გამოიყურება ასე, რომ მათ დილის 6 საათიდან 8 საათამდე შეეძლებათ გადაადგილდნენ შესაბამის ადგილებზე და ხოლო საღამოს 6 საათიდან 7 საათამდე დაბრუნდნენ საკუთარ სახლებში და ეს გულისხმობს ავტომობილებით გადაადგილებას. თბილისის შემოგარენში სასოფლო სამეურნეო სამუშაოების განხორციელების მიზნით გადაადგილებაზე ნებართვა 154 წელი ხაზით იქნება შესაძლებელი. როგორც საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე განმარტავს, შემდეგი 2-3 კვირა კრიტიკულად მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობისთვის. ამიტომ აგროვადების პერიოდში ფერმერებისთვის უფრო მოქნილი მექანიზმი უნდა არსებობდეს. არ შეიძლება 154-ზე რეკავდეს ფერმერი და რეკავდეს დანარჩენი სხვა საქართველოს. პირველი, რასაც ვთხოვდი ალბათ ხელისუფლებას, არის ის, რომ დაინტერესებული მხარეს ჩართონ ხოლმე, როდესაც ესეთ გადაწყვეტილებას იღებენ. იმიტომ რომ აქ ჩვენთან კომუნიკაცია ამ გადაწყვეტილების ნაცვლად ნამდვილად არ ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტები დავასაბუთებთ, რატო არ არის 2 საათი საკმარისი, რატო უნდა იყოს უფრო მეტი დრო, ან უფრო არსებობდეს მოქნილი მექანიზმი, ან უნდა არსებობდეს ამისთვის აპლიკაცია, სადაც ფერმერი შეძლებს დარეგისტრირებას და გამწვანების შემთხვევაში მიიღებს, ესე ვთქვათ, რომელიც იქნება ვალიდური იმ პატრულისთვის თუ პოლიციისთვის, რომელიც მათ გააჩერეს და ძალიან ბევრი რამ არის გასათვალისწინებელი, როდესაც ესეთი ნაბიჯი იქნება. 154 ცხელი ხაზი არის გზა, რომელიც განსაკუთრებულ შემთხვევებში მოქალაქეებს გადაადგილების უფლების მოპოვება შეუძლიათ. თუმცა სოციალურ ქსელებში წერენ, რომ 154 ცხელ ხაზზე დარეკვისას ხარვეზებია. ზოგიერთი საერთოდ ვერ უკავშირდება ოპერატორს, ზოგს კი პასუხობენ: ეს ჩვენ არ გვეხებაო. ცხელ ხაზზე რამდენჯერმე დარეკვა ჩვენ ვცადეთ. ამჟამად ყველა ოპერატორი დაკავებულია. თხოვთ დაგვიკავშირდეთ მოგვიანებით. ცხელ ხაზზე ცდილობდა დაკავშირებას მოქალაქე მიშა კაჭაშვილიც, რომელმაც ქუჩაში ნაპოვნი ლეკვი მეტეხიმთან მიიყვანა. წამოსვლისას კი 3000 ლარით დააჯარიმეს. როგორც თავად ამბობს, სახლიდან გასვლამდე რამდენჯერმე სცადა ცხელ ხაზზე დარეკვა, თუმცა ხარვეზის გამო ვერ შეძლო. საღამოდან ვცდილობდი დაკავშირებას 100 ცხელი ხაზზე, ისინი საპატრულოს ცხელ ხაზზეც, მიგენ ინსპექციის ხელ ხაზზეც და ართონის. სამწუხაროდ ვერ ნასვენი და ველოპოციდი და შემდეგ მიწია ავტომანქანაზე დაიტომა და მიყვანა ლიბიკაში. სახელმწიფო სამთავრობო ხაზის ფუნქციონირებისა და მასთან დაკავშირებულ ხარვეზებზე პრემიერის მრჩეველმა ირაკლი ჩიქოვანმა გააკეთა კომენტარი და შესაძლო შეფერხების მიზეზებიც განმარტა. გუშინდელი დღის განმავლობაში 260 000-ზე მეტი ზარი შევიდა ამ ერთ ნომერზე.
და შესაბამისად ზუსტად ამით იყო გამოწვეული ის შესაძლო შეფერხებები, რომელიც იყო დაკავშირებული ინფორმაციის მიღებასთან. ყველას მინდა პროდუსი მოუხადო რაიმე ფორმის შეფერხებისათვის, მაგრამ ეს ხაზი აგრძელებს მუშაობას. ფრაქცია დამოუკიდებელი დეპუტატების წევრმა ლევან გოგიჩაიშვილმა პარლამენტის ბიუროს ხდომაზე აღნიშნა, რომ ცხელი ხაზის მუშაობაში ხარვეზებია. და მეთანხმებით, რომ ისე არ მუშაობს, როგორც ჩვენ გვინდა ეს ცხელი ხაზი და ზუსტად ისე არ ხდება რეაგირების გაკეთება. ეხლა უნდა ვაღიაროთ შეცდომები, არის ხარვაზი. ბუნებრივია, იმიტომ რომ არ ვიყავით ჩვენ ესეთი რაღაცეებისთვის. მზად, ჩვენი სახელმწიფო არ იყო ასეთ რაღაცეებზე მობილიზებული. 154 ცხელი ხაზის ამოქმედების შესახებ საქართველოს მთავრობა მოქალაქეებს 31 მარტიდან ამცნო. მოსახლეობას მისი გამოყენება 22 მაისამდე საგანგებო მდგომარეობის ვადის გახანგრძლივებამდე მოუწევთ. ანდრომდე არ არსებობს SARS-CoV-2-ის ცხოველიდან ადამიანზე გადადების დადასტურებული ფაქტი, თუმცა ადამიანიდან ცხოველზე კორონავირუსის გადადების მეცნიერულად დადასტურებული მხოლოდ ორი შემთხვევაა აღწერილი. ერთი ბელგიაში დაფიქსირდა, მეორე კი ჰონგ-კონგში. ორივე შემთხვევაში წყარო სავარაუდოდ ცხოველის მეპატრონე გახდა. სპეციალისტები ცხოველების მეპატრონეებს მოუწოდებენ განაგრძონ მათზე ზრუნვა და დაიცვან სტანდარტული რეკომენდაციები, რომელიც COVID-19-მდე აუცილებელი იყო. სარსკოვი კორონავირუსის გამოვლინება ცხოველში რომ მოხდეს, არის პრობლემა. არავითარი მინიშნება იმაზე, რომ ხო ცხოველ შეუძლია მე ადამიანი და მსგავსი არსად არაფერი არ გამოქვეყნებულა, ასე რომ ვიყოთ ასე ვთქვათ. როგორც ყოველთვის ჩვეულებრივად ჩვენს ასე ვთქვათ შინაურ ცხოველებთან დავიცვათ მათი მოვლის წესები. დიდი ბრიტანეთის მეცნიერები კორონავირუსის საწინააღმდეგო პოტენციური ვაქცინის ადამიანებზე ტესტს მიმდინარე კვირიდან დაიწყებენ. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, ვაქცინა შემუშავებულია ოქსფორდის უნივერსიტეტის მეცნიერების მიერ და აქვს 805-მდე წარმატების მაჩვენებელი. CDC-ის დირექტორი ამერიკის მოსახლეობა შესაძლო მეორე ტალღაზე აფრთხილებს. რობერტ რედფილდი ფიქრობს, რომ ახალი კორონავირუსი ზამთარში სეზონურ გრიპთან ერთად შეიძლება დააწყდეს ჰოსპიტალურ სექტორს. ახალი კორონავირუსის გამო დონალდ ტრამპა ეგრეთ წოდებული მწვანე ბარათების გაცემა შეაჩერა. 60-დღიანი შეზღუდვა არ მოქმედებს დროებითი დასაქმების მსურველებზე. რუსეთში 24 საათის განმავლობაში 5200-ზე მეტი ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ამ ფონზე მედიის ცნობით გაიზარდა ოჯახში ძალადობის შემთხვევებიც. COVID-19 ლათინური ამერიკის და კარიბის ზღვის ქვეყნების უმსხვილესი ეკონომიკური ვარდნის მიზეზი ხდება. დასკვნა გაეროს შესაბამისი რეგიონის ანგარიშია მოყვანილი. ბავშვების თვალით დანახული ბრძოლა კორონავირუსთან. BBC მსოფლიოს მასშტაბით ათობით ბავშვის ნახატი გამოაქვეყნა, რომელშიც პატარები საკუთარ აზრებს, სურვილებს და შიშებს გამოსახავენ. ვაგრძელებთ COVID-19 ინფოს სტუმართან ერთად საკრებულოს წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ვასილი საჯაბახიძე შემოგვიერთდა. საგამომშვიდობის მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. პირველ რიგში უნდა გითხოთ, როგორ შეაფასებდით ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობა საგანგებო მდგომარეობის დროს? საგამომშვიდობის ბატონო ლადო, მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. და მინდა რომ ჯანმრთელობა უსრულოს, უსბუსუროს სრულიად საქართველოს და მსოფლიოს და წარმატებით ბრძოლა უჩინარი მტერის COVID-19-ის წინააღმდეგ. რაც შეეხება ადგილობრივ ხელისუფლებას, როგორ მუშაობს პანდემიის დროს, მე ვფიქრობ, რომ ახლა კრიტიკის დრო არ არის, მაგრამ ყველამ უნდა გავითავისოთ ის, რომ ჩვენ როგორც ოპოზიცია, მისე ხელისუფლებამ ავიღოთ პასუხისგებლობა, რადგან ჩვენ გვავალია ის, რომ მოქალაქეებმა ეფექტურად ისარგებლო სოციალური პაკეტებით და მათ არ შეექმნათ საკვების პრობლემა სახლში. აღნიშნული საკითხთან დაკავშირებით გორის მუნიციპალიტეტის ხელისუფლება ვერ უთქვით, რომ არაფერს არაკეთებს, რაღაც კუთხით მუშაობს, მაგრამ არის რიგი საკითხები, რაშიც ძალიან მოიკოჭლებენ და რა თქმა უნდა არ შეიძლება რომ მოიკოჭლებდნენ იმ საკითხთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ მათ აქვთ ყველანაირი საშუალება იმის, რომ გამართულად იმუშაონ და თუნდაც ავიღოთ თუნდაც ერთ-ერთი საკითხი, მაშინ როდესაც დეზინფექცია უნდა უტარდებოდეს ქუჩებს, სადარბაზოებს, საზოგადოებას,
Unde zrună autorul, da, efectura tu n-ai cunoscut, la pericartul, ai cunoscut, unde n-ai rău. Cioen m-a fuhtit, helpas, da, astu i se dava helpas, da, dres, arsis, troro, desac, m-a fuhtit, agara, actis, în cabinet, epșta, isini, asi procentit, unde ai cunoscut, chartul, ai ahnișnul, sakmeno, pași. Vedeți, cioen, opoziția, da, macior, septiembrie, național, zrovoma, ce tau, zetrop, usas, idulat, la prizgarașe, da, cioen, șeguizliam, zat, fi, avitrom, mat, da, uhmare, bodit, ne bismir, gonizie, bași, mi-i gândit, monac, ile opas, dresac, stahmo, va s-a scădut. Am azi zicem că mohalise obrivi, samușau obi, mohalise obi, dar cei de bat matu scădă s-a sacmeșit, dar cei de bat a resurse, ce instrument uangarot, zătuar, trom, gărci da udget, chel suplebas, nu răsăt suac etap, te suac etap, ce ni resurse bit da, ce ni valde bule buar, tro gawa etot, magram ce ni mazest anah ma utro, chel suplebas, ne bismer tros da udget, agnishon ulustar bzolashi, gărdit da, mat tan eftat, gawa etot, coila peri da, ce ni mosachle obas da echmare ba. Dres pandemii stros răcșam subuket comare. Dacă cheba socialur care măzdam comare obas, așa vei vedea că tu încă tu așa obas, tu chibdet mîndaro este tu găcut amazet informația. Goris municipal de tismeriam gamartive bulișes credui să pormi tăsur mătătia tăsilaris care bule bisacul produse bida. Igienisă șoale be bisei zina uț care bisgan martebit produs susaxrod dar ce ni loja chibs dauri keben. Agnistul informații zgaurcele bis şemdeg musacle obas. Garcoli, că trebuie să cauți că tunca şemdeg meriam că a câte gânmarte barom ziri tăda tunda dau cauşirdne na meris armomat glebs să calacşe dăzmat să xlebepşe să plebşe că să temepşe ta
Des am şemtxoaş biujet şevidat sulle bebito ta sare zero ponde bidan moxta sakre bulos guerdi sauli ta meriam şeidzina es produktebi. Patono lado vineidan force major situaţia şevim qopebit exla sulle sakartvelo es regulatsiebi sakre bulos xtomaze ar şemosule ikine gaundinare ro chven rodesats konda sakre bulos xtoma mašin arts komendati saati iqo da metits anu gadaadgileba şesazlebeli iqo avtomobilebis ikine gaundinare es aris anu pirdapiri şesqedvis tsesi sakre bulos გვერდით აulit არის შესყიდული აღნიშნული პროდუქტები, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლება მიმუშაოს ძალიან გამჭვირვალედ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ თუნდაც უბრალოდ შედარებას გავაკეთებ, მაშინ როდესაც საახალწმინდო ნობათების დარიგება დაიწყო გორის მუნიციპალიტეტის მერიამ და 2000 ლარზე მეტი ვერ გამონახა სახსრები, რომ სოციალურად აუცილებელ ადამიანებს და ვისაც ძალიან უჭირდა საახალწმინდო ნობათი მიეტანათ, დღეს შესაძლებელია, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე, მათ შორის გორში ყავს ყველა მეხუთე ადამიანი სოციალურ დახმარება მოხსნილი. Sulet usamartlo da usapuzlot da socialuri da gargoul categoriyas aghudges da ki aghudga gargoul categoriyas dakhmareba magram zalyan bevri adamiania kide rom versargeblobs am dakhmarebi tumsa ekutnis marchoris zalyan bevri socialura dautsveli iqnen adamianebi da ojakhebi isetebi romlebits tvidasakmebulebi iqnen magaltat mushaobdnen sameurneo sferoshi mushaobdnen mitsaze es iknemoda qo dgheudghiuri samshao tu anu gaqelili droshi magram es adamian დღეს არიან დარჩენილები ხელფასის გარეშე, მათ შემოსავალი არის 0 ლარი თვეში. აქედან გამომდინარე, გორის მუნიციპალიტეტის მერიამ უნდა დადოს სია იმ ადამიანების, რომლები მიიღებენ აღნიშნულ დახმარებას. იქიდან გამომდინარე, რომ მე შემიძლია გაჩვენოთ შეტყობინებებით, დღეში ასობით ადამიანი გწერს, რომ მათ არ აქვთ ელემენტარული, თუნდაც მაკარონიც კი აღარა აქვთ სახლში, თელი არაგი და რესურსი ამოეწურათ და ეს ადამიანები უკვე შიმშილის პირას იმყოფებიან. აქედან გამომდინარე, გორის მუნიციპალიტეტის მერიამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ლოზუნგი დარჩეს სახლში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთმანეთის ჯანმრთელობაზე ვიზრუნოთ, გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას, მაგრამ ადამიანები, რომლებიც ლუკმაპურის გარეშე არიან დარჩენილები, ვერ დარჩებიან სახლში და შეესწებიან, რომ შვილებს საჭმელი მიუტანონ სახლში. აქედან გამომდინარე, კიდევ ვიძახი, გარკვეული კითხვის ნიშნები ჩნდება და მე არ მინდა, რომ როჩაივლის აღნიშნული ამბები გამოირკვეს ისე, რომ მხოლოდ ქართული ოცნების კოორდინატორებმა მიიღეს აღნიშნული ნობათები და მართლა რეალურად ვისაც უჭირდა იმ ოჯახებმა არ მიიღეს. რა თქმა უნდა, ყველამ უნდა მიიღოს, ყველამ არ შეიძლება პოლიტიკური ნიშნით დაყონ ამ შემთხვევაში საზოგადოება და აბსოლუტურად ყველამ უნდა ისარგებლოს ამ ნობათით. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს გორის მაცხოვრებელ ადამიანებს ძალიან ბევრია გაჭირებული, იმიტომ რომ ჩვენი გეოგრაფიული მდგომარეობიდან გამომდინარე ძალიან ცოტა საჯარო მოხელე რო შევადაროთ და შესაბამისად შემოსავლის ერთადერთი წყარო, კი, ერთადერთი წყარო იყო სოფლის მეურნეობა, მაგრამ აღნიშნულმა რეგულაციებმა პირდაპირ დაარტყა საშუალო და დაბალ ფენას. Deh, sașe bida regulație, bida miuhe davata carantini sașe muge bulit, gamkat trebisa regulație, bisma inscteba, gadat gileba, tu dare ca un ertișem trohași economicul și sacmianu, bistui sa sormut sta odxeda, meureșem trohași astormeci, tu gadau de belit, dahmare bașir debat, ramdinet mușa obse servise, bida radgan mukalake, bici vitele sau probleme, mișe sa hebro vergadia, n-am numerze. Pirul și mi-a dat cuarum, heli suplebam, sa zoga doi bat, dacă da sa șeleba, da na gleba, da sa șeleba, da na privilegiul mosahleobat, da na gleba, privilegiul mosahleobat, da na gleba, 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 კი, ნაცნობობით გასცეს, მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ მე ამ დრომდე არ მქონდა გადაადგილების უფლება და არც ხვალ არ მექნება გადაადგილების უფლება. იქიდან გამომდინარე, რომ საში ჩვენზე არ არის დაშვებული, როგორც საკრებულოს წევრებზე და დეპუტატებზე. აქედან გამომდინარე, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ აღნიშნული თუნდაც ქართული ოცნების დეპუტატები მანამდეც გადაადგილდებოდნენ. არ შეიძლება საზოგადოება ესე დაყო და აცქერინო, რომ შენ ნაკლებად პრივილეგირებული ხარ და შენ ნაკლებად გეკუთნის და მე მეკუთნის თუნდაც ავტომანქანით გადაადგილება. რა შეიძლება ეკონომიკური კუთხით მე ვიცი, რომ მაღაზიები ვისაც აქვთ მათ დართესნება გადაადგილებს, მაგრამ თილას დამიკავშირდა ადამიანი, რომელიც მე პირადად გავგზავნე მერიაში და
მივატანინე ინდმე წარმისაბუთის, სადაც სოფელ კარალეთში აქვს მაღაზია და ცხოვრობს გორში და ამ ადამიანს უარი უთხრეს უბუქი მანქანის გადაადგილებაზე. Აუცილებელია რომ ყოლოდა მარშრუტკა და რადგან არ ყავდა მარშრუტკა, უბუქი ავტომობილითაც ვერ გადაადგილდებოდა და ამ ადამიანს უკვე რამდენი ხანი ხდება, ხო, ანუ აღდგომების მერე დაკეტილი აქვს მაღაზია და ამის შემოსავლის წყაროც ესეთი იყო და არ შეიძლება ესე და ყო საზოგადოება რა უნდა მოაგვაროს ადგილობრივმა ხელისუფლებამ, რას ურჩევდით ერთ წუთში რომ ჩაედო? Პირველ რიგში ხელისუფლებას დღეს და ბიუჯეტს აქვს იმის რესურსი, რომ გამოიყოს 1000 ლარიანი ვაუჩერები და დაურიგდეს იმ მოსახლეობას, რომელიც პირდაპირ იყო დამოკიდებული, რომ თვითდასაქმებაზე იყო და ერთადერთი შემოსავლის წყარო იყო თვითდასაქმება. მათ გორის ანუ როგორც გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან ესე სახელმწიფოსგან ლარი არ მიუღიათ და არ არიან დამოკიდებული ხელფასზე. ამ ადამიანებისთვის აუცილებელი უნდა იყოს, რომ 1000 ლარიანი ვაუჩერები გამოინახოს და მათ მიეცეს საშუალება ის, რომ ელემენტარული პროდუქტი დაიმარაგონ, ვინაიდან პანდემიის პერიოდში მოახერხონ ის, რომ შეასრულონ ის რეგულაციები, რაც არის დამყარებული დღეს საქართველოში და სოციო საუბრობთ იმ კატეგორიაზე, ვინც ვისაც მერიის დახმარება არ შეხვდება, ბუნებრივია. რა თქმა უნდა, მერიის დახმარება შეიძლება არ შეხვდეს, მაგრამ მერწმუნეთ, რომ 2 კილო კარტოფილი ძალიან კარგია დახმარებას უკეთებს და მეტის გორის მუნიციპალიტეტის გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს აქვს იმის საშუალება, იმის საშუალება აქვს გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს, რომ უფრო მეტი პროდუქტი შეიძინოს ადამიანების დასახმარებლად. იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც 2019 წელს დაახლოებით 2 მილიონი ლარის პრემია გაიცა და ეს დღეს აღარ არის პრემიების დრო. დღეს ყველა რესურსი უნდა მოხმარდეს პანდემიასთან ბრძოლას. მნიშვნელოვანი 1000 ლარიანი ვაუჩერები გადაეცეს იმ ოჯახებს, რომელიცაც დღეს შემოსავლის წყაროს გარეშე არიან დარჩენილები და მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებმა პროდუქტი მიიტანონ სახლში. არ შეიძლება ხელისუფლებამ დაყოს საზოგადოება დასაჯელება და ნაკლებად დასაჯელებლად ყველა უნდა იყოს თანაბარ პირობებში, ყველას უნდა შეუწყოთ ხელი იმაში, რომ დარჩნენ სახლში, იყვნენ შვიდად, არ ინერვიულონ საკვებზე და მეორე მხარეს მე ხელისუფლება უნდა გააკეთოს ყველაფერი, რომ აღნიშნულ ვირუსთან ბრძოლაში ვიყოთ ეფექტურები და დავამარცხოთ მტერი. დიდი მადლობა, ვასილი საჯაბახიძე იყო ჩვენი სტუმარი, გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. და ჩვენს ვაფასებდით ხელისუფლების მუშაობას და ამავე დროს რა პრობლემებია საგანგებო მდგომარეობის დროს რეგიონში. ამით COVID-19 ინფო დასრულებულია, ხვალ შემოგიერთდები 19 საათზე დროებით. Телефоно გამოკითხები და